მშვიდობისა, ეს არის ქრონიკა 11 საათზე, მე ლევან კვატაშიძე ვარ და გამოშვებაში ნახავთ. ორ საათზე ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ყრილობა გაიმართება, პირდაპირი ჩართვა ქრონიკაში. კორონავირუსის სტატისტიკა განახლდა ინფიცირების დინამიკა რამდენიმე წუთში. Partia ქართულ ოცნებას ახალი თავმჯდომარე უხელმძღვანელებს ამ პოსტზე წარდგენილია ირაკლი კობახიძის კანდიდატურა. Მას დღევანდელ ყრილობაზე ოფიციალურად აირჩევენ. Ახალ თავმჯდომარესთან ერთად განახლდება პოლიტსაბჭოს შემადგენლობა. Დღესვე აირჩევენ პარტიის აღმასრულებელ და გენერალურ მდივნებს. Ყრილობა 14 საათზე დაიწყება, მანამდე კი ნატა მახულაძე გაგვაცნობს წინასწარ გაკეთებულ განცხადებებს. Ამ ეტაპზე ისევ უცნობია, იქნება თუ არა გენერალური მდივნის პოსტი პარტიაში, ვინაიდან მიმდინარეობს პოლიტიკური სპეკულაციები ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა ქართულ ოცნებაში ადასტურებენ, რომ დღეს აირჩევენ პარტიის გენერალურ მდივანს, ეს პოსტი ნარჩუნდება, თუმცა უცნობია ასევე ვინ შეცვლის ირაკლი კობახიძეს აღმასრულებელი მდივნის პოსტზე. Როგორც იცით, პარტიის ყრილობა დაგეგმილია 2 საათზე ექსპო ჯორჯიაში, აირჩევენ პარტიის თავმჯდომარეს და ეს არის ირაკლი კობახიძე და ასევე პოლიტსაბჭოს, რომელიც 15-დან 21 წევრამდე იზრდება. საბჭოში არიან ახალი სახეები, აღმასრულებელი ხელისუფლებიდან, ასევე საკანონმდებლო ორგანოდან, აღმასრულებელი ხელისუფლებიდან პოლიტსაბჭოში იქნებიან ეკატერინე ტიკარაძე, რაც ეხება საკანონმდებლო ორგანოს, საკანონმდებლო ორგანოდან პოლიტსაბჭოში იქნებიან თეა წულუკიანი, შალვა პაპუაშვილი, კახა კუჭავა, მაკა ბოჭორიშვილი. როგორც იცით, პოლიტსაბჭოს დატოვებენ ირაკლი ტრიპოლსკი, დავით საგანელიძე და ილია ნაკაშიძე. ასევე ვრცელდება ინფორმაცია, რომ პარტიის თავმჯდომარეს ეყოლება მდივანი და ამ პოსტზე წარადგენენ ვასილ მაღლაფერიძეს. დღეს იმართება პარტიის ყრილობა, სადაც ჩვენ გვექნება არჩევნები თავმჯდომარის და პოლიტსაბჭოს ახალი წევრების. ერთი რაც შემიძლია გითხრათ, 21 წევრამდე გაიზარდა პოლიტსაბჭო და იქნება ძალიან წარუმატებლობით, იქნება ძალიან ქმედითი და ვთვლით, რომ პარტიული საქმიანობის გაძლიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით როდესაც ეს გამოწვევის წინაშე დადგა პარტია, როდესაც პარტიის თავმჯდომარე ბატონი ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკიდან წავიდა, ვთვლით, რომ განსაკუთრებული ყურადღება გმართებს, სრული მობილიზაცია მოვახდინოთ და ნამდვილად გავამართლოთ ჩვენი მრჩევლის იმედები. უდიდესი გამოწვევა ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკიდან წასვლა ქართული ოცნებისათვის და ამ გამოწვევას ჭირდება ძალიან ანტიკვატური, თანმიმდევრული და მუხლჩაუხრელი, როგორც იტყვიან ხოლმე, მუშაობა იმისათვის, რომ გარკვეული ეს პოლიტიკური იმუნიტეტი აღვიდგინოთ. პარტიის ხელმძღვანელობა ერთხმად შეთანხმდა, რომ ირაკლი კობახიძე, რომელსაც აქვს საუკეთესო გამოცდილება და სხვა საუკეთესო პიროვნული თვისებები, რომ მართოს პარტია და შესაბამისი გადაწყვეტილებები პოლიტსაბჭოსთან ერთად და გუნდთან, უმრავლესობასთან ერთად მიიღოს, ეს ადამიანი ამ თვისებებით არის დაჯილდოებული და ამიტომ აი ამ გამოწვევის გადალახვაში, ასე დავარქვათ, ერთ-ერთ მნიშვნელოვან როლს შეასრულებს. პოლიტსაბჭო არის მთავარი ორგანო, რომელიც იღებს პარტიის განვითარების ძირითად მიმართულებაზე გადაწყვეტილებებს. ეს სათათბირო ორგანო თავის მხრივ აძლიერებს იმ პოლიტიკას, იმ პროგრამის განხორციელებას, რომელიც ჩვენმა პარტიამ ოქტომბრის არჩევნებზე წარმოადგინა და თუნდაც იმ სამთავრობო გუნდის პროგრამას, რომელიც ჩვენ დეკემბრის თვეში განვიხილეთ, დავამტკიცეთ და მოქმედთაობას მხარი დაუჭირეთ. დღევანდელი ყრილობა ალბათ ეტაპობრივი არის საერთო ჯამში, ანუ საიტაპო არის უფრო სწორედ საერთო ჯამში ქართული ოცნებისთვის, იმიტომ რომ მოხდება ერთი სხვი ახალი თავმჯდომარის არჩევა, ეს კობახიძე არის წარდგენილი ამ თანამდებობაზე, ის არის განსაკუთრებულად კარგი კანდიდატი ამ პოსტზე, ვინაიდან იცით, რომ მას ბოლო წლები მიუძღვის განსაკუთრებული წვლილი ქართული ოცნების სტრუქტურულ, ორგანიზაციულ, იდეოლოგიურ გაძლიერებაში. პარტიის ახალი თავმჯდომარის არჩევა მას შემდეგ გახდა საჭირო, რაც პარტიის დამფუძნებელმა ბიძინა ივანიშვილმა 11 იანვარს გაავრცელა განცხადება პოლიტიკიდან წასვლის შესახებ. მე გეტყვით, რომ დღეს ექსპო ჯორჯიაში დაგეგმილ პარტიის ყრილობაზე გავრცელებული ინფორმაციით ბიძინა ივანიშვილი არ იქნება. მადლობა, ნატა მახულაძე საუბრობდა ქრონიკის ეთერში. დავნახოთ უკვე დღევანდელი დღის COVID სტატისტიკა. ინფიცირებულთა რაოდენობა 1236-ით გაიზარდა. COVID-19-ისგან განიკურნა 2189 პაციენტი, გარდაიცვალა კიდევ 23 ადამიანი. ლევან მორჩიაშვილი განარცხობს ეპიდვითარებაზე საუბარს.
საქართველოში ეპიდემიოლოგიური ვითარება სტაბილიზებისკენ მიდის, თუმცა სპეციალისტებიც და სამთავრობო გუნდის წარმომადგენლებიც თანხმდებიან იმაზე, რომ ჩვენი ქვეყნისთვის ყოველდღურად თუნდაც 1000 ახალი პაციენტი საყურადღებო ნიშნულია. ჩვენც ისევე როგორც მთელი მსოფლიო უკვე ვაქცინაციის მოლოდინში ვართ, უკვე ორშაბათს საკოორდინაციო საბჭოს წარადგინება ეროვნული გეგმა COVID-19-ის ვაქცინაციასთან დაკავშირებით, რის შემდეგაც უკვე საქართველოს კოვაქს პლატფორმაზე ოფიციალური მზაობა უნდა გამოთქვას, რაც დასტური იქნება იმისა, რომ ქვეყანა ვაქცინის მიღებისთვის მზად არის. ვინ იქნებიან პირველები მიზნობრივი ჯგუფიდან, ვინც ვაქცინას პირველ ეტაპზე მიიღებს, ამაზე ჯანდაცვის სექტორი უკვე აქტიურად მსჯელობს. საქართველოში კი ვაქცინა მიმდინარე წლის პირველ კვარტალში შემოვა. პირველ რიგში უნდა მოხდეს რისკ ჯგუფების ვაქცინაცია. ეს არიან ადამიანები, ვინც სადაც აქვთ ფონური ან ქრონიკული დაავადებები, ან არიან ხანდაზმულები, რაც შესაბამისად ქმნის მაღალ რისკს დაავადების მძიმე მიმდინარეობის, და ასევე უნდა მოხდეს ვაქცინაცია პირველ ეტაპზე იმ ადამიანების, ვისაც აქვს პროფესიიდან გამომდინარე მაღალი რისკი ინფიცირების. ეს არიან სამედიცინო პერსონალი და ეს არის თქვადის ადამიანები, ვისაც აქვთ რისკები და კონტაქტი კორონავირუსულ ინფექციასთან. როდესაც საქართველოს ექნება ვაქცინა, უკვე შეუფერხებლად მოხდება ამ ადამიანების ვაქცინაციის დაწყება და შემდეგ უკვე ეტაპობრივად გაგრძელდება უკვე დანარჩენი მოსახლეობის ვაქცინაციაც. გაფართოებული ტესტირება გრძელდება. გასული 24 საათის განმავლობაში სულ 15000-ზე მეტი ადამიანის ბიოლოგიური ნიმუში გამოიკვლიეს და ვირუსული ინფექცია აქედან მხოლოდ 1236 ადამიანს აღმოაჩნდა. დღეს COVID-19 კიდევ 2099 უკვე ყოფილმა პაციენტმა დაამარცხა და სამწუხაროდ ვირუს 23 ადამიანი ემსხვერპლა. საქართველოს COVID-რუკაზე ტრადიციულად დედაქალაქი ლიდერობს. გასული დღეღამის განმავლობაში ყველაზე მეტი ინფიცირებული ეპიდემიოლოგებმა სწორედ თბილისში გამოავლინეს. მადლობა. კორონავირუსის დღევანდელი სტატისტიკა ლევან მორჩიაშვილმა გაგვაცნო. სამართალდამცველებმა COVID რეგულაციების დარღვევის 815 ფაქტი გამოავლინეს. პოლიციამ 103 ფიზიკური პირი დააჯარიმა. მათ შორის არიან მოქალაქეები, რომლებმაც 21 საათიდან დილის 5 საათამდე დაწესებული გადაადგილების შეზღუდვის წესი დაარღვიეს. 712 ადამიანს დაეკისრა ფინანსური სანქცია პირბადის დარების წესის დარღვევისთვის. შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ მოუწოდებს მოქალაქეებს დაიცვან დაწესებული შეზღუდვები, წინააღმდეგ შემთხვევაში გამოყენებული იქნება კანონით გათვალისწინებული შესაბამისი ზომები. გასული დღეღამის განმავლობაში მსოფლიოში კორონავირუსის 780000-ამდე ახალი შემთხვევა დადასტურდა, ხოლო 15000-ზე მეტი ადამიანი გარდაიცვალა. პანდემიის დაწყებიდან დღემდე მსოფლიოში COVID-19-ით ინფიცირებულთა რიცხვმა 94 მილიონს გადააჭარბა. გარდაცვლილთა საერთო რაოდენობა კი 2 მილიონზე მეტია. ახალი შემთხვევების 9%-ზე მეტი ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკაზე მოდის, მეორე ადგილზე ევროპის რეგიონია. ევროპაში ინფიცირების ყველაზე მაღალი დღიური მაჩვენებელი ბრიტანეთშია, სადაც გასული დღეღამის განმავლობაში 55000-ზე მეტი შემთხვევა გამოვლინდა. ვირუსის ახალი ვარიანტის გავრცელების გამო კი გაერთიანებული სამეფო COVID უსაფრთხოების ახალ ზომებს იღებს. ორშაბათიდან ქვეყანა ყველა სამოგზაურო დერეფანს ჩაკეტავს. ახალი რეგულაციის ფარგლებში ქვეყანაში ჩასული ნებისმიერი მგზავრი ვალდებული იქნება კორონავირუსზე ჩატარებული ტესტის უარყოფითი პასუხი წარადგინოს და 10-დღიანი სავალდებულო კარანტინი გაიაროს, რომლის დროსაც კორონავირუსზე ტესტის ნეგატიური პასუხი ხელახლა უნდა დადასტურდეს. ბრიტანეთის მთავრობაში განმარტავენ, რომ ყველა იმ ქვეყანასთან, სადაც კორონავირუსის ახალი შტამი გამოვლინდა, საჰაერო მიმოსვლა შეაჩერებენ. ევროპის რამდენიმე ქვეყანა შეშფოთებულია იმ ფაქტით, რომ ფაიზერის ვაქცინის მოსალოდნელზე ნაკლები დოზა მიიღეს. შვედეთი, დანია, ფინეთი, ლიეტუვა, ლატვია და ესტონეთი ევროკავშირს მოუწოდებენ, რომ ზეწოლა განახორციელონ ფაიზერზე, რათა კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის დისტრიბუცია დროულად მოხდეს. ფარმაცევტულ კომპანიაში კი ამბობენ, რომ დისტრიბუციის პროცესში ხარვეზის მიზეზი წარმოების დროს არსებული ცვლილებები გახდა. ამ ცვლილებების მიზანი კი ვაქცინის გაცილებით დიდი რაოდენობის წარმოება. კაიროს გენერალური მდივანი ანტონიო გუტერეში სახელმწიფოებს ჭარბი დოზით ნაყიდი ვაქცინების განაწილებისკენ მოუწოდებს. განსაკუთრებულ აქცენტს გუტერეში ეკონომიკურად განვითარებულ ქვეყნებზე აკეთებს და მათ ღარიბ ქვეყნებს ახსენებს, რომლებსაც ვაქცინა ამ დრომდე არ შეუძენიათ. მისივე თქმით, პანდემიის გავლენა გლობალური კოორდინირებული ძალისხმევის არარსებობის გამო გაუარესდა.
სოფლიოს წამყვან ეკონომიკებს განსაკუთრებული პასუხისმგებლობა ეკისრებათ. დღეს ჩვენ ვაქცინის ვაკუუმს ხედავთ. მაღალი შემოსავლების მქონე ქვეყნები ვაქცინებს სწრაფად იღებენ, ხოლო მსოფლიოს უღარიბეს ქვეყნებს ვაქცინების საერთოდ არ აქვთ. მთავრობებს საკუთარი მოქალაქეების დაცვის პასუხისმგებლობა ეკისრებათ, მაგრამ ვაქცინაციონალიზმი მარცხისთვის განწირულია და გლობალური ეკონომიკის აღდგენას დააყოვნებს. ჯანმოარ გამორიცხავს, რომ კორონავირუსის ხელოვნური ხნულოვანი პაციენტის დადგენა შეუძლებელი იქნება, განცხადება COVID-19-ამ ბრძოლის ტექნიკური ჯგუფის ხელმძღვანელმა გააკეთა. მისივე თქმით, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტები ჩინეთის ქალაქ უჰანში მუშაობენ. ორგანიზაცია მოპოვებულ ინფორმაციას საზოგადოებას რეგულარულად მიაწვდის. შესაძლებელია ჩვენ ვერ შევძლოთ ნულოვანი შემთხვევის გამოვლენა, თუმცა ყველა მეცნიერულ შესაძლებლობას გამოვიყენებთ და საჭირო კვლევებს ჩავატარებთ. ექსპერტებს სამუშაოს განხორციელების საშუალება მივცეთ. მათი საქმიანობის შესახებ ინფორმაციას რეგულარულად მოგაწვდით. ნიდერლანდების მთავრობა ბავშვთა დახმარების სკანდალის გამო სრული შემადგენლობით გადადგა. გასული წლის დეკემბერში საპარლამენტო კომიტეტმა გამოძიების შედეგები გამოაქვეყნა, რომელიც ხატყობს, რომ ნიდერლანდებში უამრავი მშობელი საბავშვო შემწეობის სისტემის ბოროტად გამოყენებაში შეცდომით დაადანაშაულეს. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ სულ მცირე 9000 ოჯახის მიმართ მცდარი გადაწყვეტილება იყო მიღებული. საგადასახადო სამსახურმა აღნიშნული ოჯახები აიძულა საბავშვო შემწეობის ფარგლებში მიღებული თანხები სახელმწიფოსთვის უკან დაეპოვა. ბრუნებინათ, რის გამოც უამრავი ოჯახი რთულ ფინანსურ მდგომარეობაში აღმოჩნდა. სახელმწიფომ ვერ შეძლო თავისი ვალდებულებების შესრულება. უდანაშაულო ხალხი ბოროტ მოქმედებად ცნეს. მათი ცხოვრება გაანადგურეს, ხოლო პარლამენტი სრულად არ იყო ინფორმირებული ამის თაობაზე. კანონის უზენაესობა თავისი მოქალაქეები ყოვლის შემძლე მთავრობისგან უნდა დაიცვას. ლავ საქართველო კახეთში დაჭრის ფაქტი გახსნილია, დაკავებულია 51 წლის მამაკაცი. მას საგამოძიებო უწყება სამი ადამიანის დაჭრას ედავება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, 15 იანვარს გურჯაანის მუნიციპალიტეტში ბრალდებულმა ურთიერთშელაპარაკების გამო ცივი არაღი ცხეულზე ჭრილობები მიაყენა სამ ადამიანს და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. სამიდან ერთ-ერთი ექიმებმა სახლში უკვე გაწერეს, ორი დაჭრილი კი ამ დრომდე საავადმყოფოში რჩება. მათ დაზიანებები მუცლის და გულმკერდის არეში აქვთ მიყენებული. ექიმის ინფორმაციით, ორივე პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ ეტაპზე დამაკმაყოფილებელია და მათ სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. მომხდარზე გამოძიება განზრახ მძიმე დაზიანების მუხლით დაიწყო. დაკავებულს რალის დამტკიცების შემთხვევაში 9-დან 13 წლამდე პატიმრობა ემუქრება. სამივეს აღენიშნებოდა ცივი იარაღით მიყენებული ჭრილობები. მესამე პაციენტს ჰქონდა წინა მხარზე ღია ჭრილობა. ჩაუტარდა ამბულატორიული გადაუდებელი დახმარება და გაეწერა ბინაზე დამაკმაყოფილებელ მდგომარეობაში გუშინვე. რაც შეეხება ამ ორ პაციენტს, რომელთაც ღრუებში შემოვალი ჭრილობები ჰქონდათ, ჩაუტარდათ შესაბამისი ოპერაციული ჩარევა. ამჟამად მათი მდგომარეობა სტაბილურია. დინარე ენგურზე განმუხური დარჩელის დამაკავშირებელი ხიდის მშენებლობა გრძელდება. სამუშაოებს სამეგრელოს ზემოსვანეთის სახელმწიფო რწმუნებულის მოვალეობის შემსრულებელი და ზუგდიდის მერი გაეცნენ. ახალი ხიდის სიგრძე 150 მეტრამდე იქნება. პროექტს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტი ახორციელებს და მისი ღირებულება 3 მილიონ ლარს შეადგენს. ამჟამად ვიმყოფებით სოფელ განმოხურში, სადაც მიმდინარეობს განმოხური დარჩელის დამაკავშირებელი ხიდის მშენებლობა. ადრე არსებული ხიდი იყო ავარიულ მდგომარეობაში და საფრთხეს უქმნიდა მოსახლეობას მოძრაობისას. ზუგდიდის მუნიციპალიტეტში დარჩელის ადმინისტრაციული ერთეულის და განმუხურის ადმინისტრაციული ერთეულის დამაკავშირებელი ხიდის მშენებლობა მიმდინარეობს. პროექტით განხორციელდება 150 მეტრი ხიდის მშენებლობა ტროტუარებით და 7 მეტრიანი საგზაო ინფრასტრუქტურით. ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა 14 საათზე დაბრუნდება. მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაეცანით იმედენი უშჩის ნახვას.